Trägern Satellus Jachalitanam Zarulit Elemot Ablobites als Funktionäre. Was Kompanie Blersis hat, ist Satellit Uridam Semisatrovis, Meshovitz, Utarmum Parablems, oder Kartuli Mauts Abrisada, Assam der Populiarulus Horiar, his Signalis Mits oder Bastetmaus. Tonsa Kompanie Samouts Abluar Habisiashi Gerard Pedurips Metzriar, Blersis hat, ist Hamsgoneli Azhatepstrom, Metzriar his Rada Tamabis, Translator bis zum Zadarientum Holocheta was Basilia. Metzriar his Signalis Transitzoplabis Mirabisham, der Blersis hat, Itanam Zaruli Mauts. Belli operatore bis bazarse monopolistori pozitsie bis mopove bashetskaps. Kartulenovani arxebis sruli paketi shetavaze bis pirobebshi Blersisati Global TV shiavitsrobs, romosats 5 satelevizio arxeba servis shetavaze bidan sakutari signalis ratishva 2 tvis tsin mostkhova. საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკის წყალობით შესაძლებელი გახდა ასეთი კომპანიების ჩამოყალიბება. Ეს არის კერძო ინვესტიცია და კერძო ინვესტორების მცდელობით, ამ შემთხვევაში Blersisatis და Blersis Group-ის მცდელობით ეს განხორციელდა. Შესაბამისად ეს არის დასტური იმ პოლიტიკისა, რომელიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ყველასადმი ჰქონდეს თანაბარი მიდგომა და ყველას ჰქონდეს თანაბარი საშუალება ამ შემთხვევაში გავიდეს თანამგზავრზე და ქართულ საზოგადოებას თუ მთლიანად ევროპის კონტინენტზე არსებულ ყველა სახელმწიფოს მოქალაქეებს ჰქონდეთ საშუალება მიიღონ 28 ქართული არხი, მათ შორის თქვენი არხიც. Globals მარტო თბილისში აქვს დაფარვის ზონა და დასავლეთში მაგას დაფარვის ზონა არ აქვს და რისთვის აყენებს? Მე როგორც ვიცი, Globals თავაზობს თურქსატისტებში. ხო და ის Globals თავაზობს, სატელაიტი თავაზობს, ლილონში იყიდება, რა პრობლემაა? Და თქვენ ამ ბაზას შეძლებთ რომ გამოიყენოთ? ჩვენზე ჩვენი ბაზა ეს, ჩვენი ბაზა პირადად, ჩვენთვის არის განსაკუთრებით კარგი. Потому что ჩვენ აღარ დაგვჭირდება თეფშების დაყენება, მარტო რეცივერებს დავარიგოთ.